გადატენა იაფია და შესახედაოდაც გადატენა როგორ რა, თვითონ ეს ბალონი. წვალება და რამე არ გინდა, ჩადებთ და ნამდვილი იარაღივით არის. ამითი მეგობრებო, ამისი განხილვა დავამთავროთ. ამას ქვია ზუსტი სახელი. ერთ წამ ეს დაგვავიწყდა ამისულა. არა, ეგ მერე უბრალოდ ვაჩვენე რა. ეკოლი ქვია. აი შეხედეთ. ES 66 ეკოლი. აი ეგეთი რაღაცა. CO-ზე არის, ანუ ნახშირორჟანგიაო ჩატვირთულიო და ასე შემდეგ. თვითონ ამას თუ ნახავთ, აქ მთელი ინსტრუქცია ყველა ენაზე. ვეფხის ტყავში. და ეს კიდე რა ნაწილებისგან არის აწყობილი, შეხედეთ რა რთული რამე, ანუ ეს არ დაშალოთ. თორე დარწმუნებული ვარ ამას ვერასოდეს ვეღარ ააწყობთ რა. მიზანის გასწორებაც. აი. ამითი გამოგეფშდობეთ მეგობრებო, ბატონო დავით. კი. ბურთს ხო გაარტყი? კი, ბურთს. პნევმატური იარაღების სროლაში ჩვენ მაგრები ვართ. არა, შენ გამოგაჩე ხოლმე. კარგად ბრძანდებოდეთ შემდეგ ვიდეომდე.